ჩვენი არხის მხარდამჭერები. ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ. ამ არხის ავტორი და წამყვანი. მონადირობს სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო, გამორჩეული ისტორიების და უნარჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისა. Adventures Live Geo. მეგობრებო, მოგესალმებით, კვლავ ვიმყოფებით. სად ვართ? ქალაქ თბილისში, ყოფილი შავი ზღვის ქუჩაზე, ახლანდელი ლეხ კაჩინსკის 20 ნომერში, მაღაზიათა ქსელ კალიბრის ერთ-ერთ ყველაზე დიდ ფილიალში. ძალიან საინტერესო არის, სხვათა შორის მეგობრებო, თქვენ თუ არ გინახავთ ამის წინ დადებული ვიდეოს წინ რომ ვიდეო დავდეთ, აი იქ დაგათვალიერებინეთ რამხელა მასშტაბის არის ეს მაღაზია და რაოდენ დიდი არჩევანია სხვადასხვა მონადირეებს და ტელევიზიონში კი ვაფშე არ გიყვართ ტყუილები რა. არანაირად, როგორ გეკადრებათ. მოგლეთ მეგობრებო, გელოდებით მაღაზიაში მობრძანით დაათვალიერეთ, იმიტომ რომ მე მოვიხილე მაგალითად ამ მაღაზიით და დარწმუნებული ვარ თქვენს ბევრ საინტერესო ნიუს აღმოაჩენთ აქ და მათ შორის იარაღებსაც. და საინტერესოდ გაატარებთ დროს. დღევანდელი გადაცემა, როგორც უკვე თქვენ მიხვდით, სათაურიდან გამომდინარე, მიეძღვნება ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ მთელს მსოფლიოში იარაღ წარმოებელს, ასე რომ ვთქვათ, რა, რომელიც აწარმოებს საუკეთესო, ერთ-ერთ საუკეთესო იარაღებს, იმიტომ რომ მათი მოა ეგრეთ წოდებული, რომელიც თქვენ უკვე იცით რას ნიშნავს, არის ლეგენდარული, ასე რომ ვთქვათ რა. ჩემო ირაკლი, რითი დაიმკვიდრა თავიდანვე თავი ამ წარმოებელმა? პირველი ხარისხი, შემდეგი შესრულების ძალიან მაღალი ხარისხი და სიზუსტე, ალბათ უფრო სიზუსტე. და შეაყვარა თავი ბევრ მსროლელს და მოყვარულ მსროლელს და მონადირეს რა. ხმარობენ თუ არა სპორტსმენები ტიკას? რა თქმა უნდა, ხმარობენ. შეიძლება ეს მოდელებია, ეს კონკრეტული მოდელები არის სანადირო მოდელებია, მაგრამ აქვს ტიკას მოდელები, რომლებიც საკმაოდ წარმატებით ასპარეზობენ მსროლელები, პრეციზიულ სროლებში. მოყვარულები ხო ამ იარაღებს. ცოტა განსხვავებული მოდელებია, ისინი გაძლიერებული შასი აქვთ იმათ დაბედინგებული უნდახი ამოხვეწილი უფრო კარგად ლურად და ასე შემდეგ. ანუ სპორტისთვის მორგებული მოდელებია რა, შექმნილი მოდელებია. რომელ მოდელს გამოარჩევდი მაგალითად? ეხლა აქ ჩვენ მაღაზიაში ეს 20-ებიც გვაქვს. ეს 20 ითვლება თუ არა სპორტული იარაღი? სპორტული იარაღია, კი ბატონო, მაგრამ შეიძლება ვნახო? ნუ კი ბატონო. თუმცა სრულად რო ძალიან ლამაზია, ხო? ძალიან ეფექტური იარაღი არის. ძალიან მაღალი კლასის იარაღი არის ნამდვილად. თუმცა სპორტისთვის გათვლილი შექმნილი ასოცები უფრო განსხვავებული გარანტიით გამოირჩევა. ანუ ხშირად კონდოხის მაგივრად იქ აყენია ალუმინის შასი, თავისი ამორტიზატორებით და დამცემ სასხელტი მექანიზმი უფრო დახვეწილი და უღაროფერი ვილაპარაკოთ ლულაზე. გასაგებია, რა მინდა შეგეკითხო, ქარხანა მწარმოებელი თვითონვე აბედინგებს მასეთ დონეზე თუ სპორტსმენები აბედინგებენ, ხო? გასაგებია. უფრო სპორტსმენები რა, იმიტომ რომ უფრო იაფიჭდება და ქარხნულად აბედინგებული იარაღი სპორტსმენს შეიძლება მიუღებელი იყოს და რაღაცა არ მოეწონოს და თავიდან მოუწიოს და ამიტომ უჩვენიათ ხოლმე რომ თვითონ გასაგებია და თვითონ იარაღი იძლევა მაგის საშუალებას რომ დააბენდინგო შენ გემოზე, ხო? აბსოლუტურად დამოუკიდებელი იქნება, დარწმუნებული ვარ ლულა იმისგან. სამივე მოდელში დაკიდებული ლულის სისტემა ერთ-ერთი ილზე მაღლდება, ორ-ერთი უფრო სწორად და ლულას ვიბრაციაში და ასეთ მოდელებში საერთოდ არაფერი არ შეცვალს. ქაღალდი თუ მოქრომე. ხო, აი ეგ მინდოდა და მეთხოვა რომ ჩვენ ყავს დამწყები მაყურებლებიც, რომლებიც შეიძლება ვერ ცნობდნენ და დაკიდების სისტემა ზუსტად მაგას მოიაზრებს ჩემო მეგობრებო, რომ თავისუფალ სვლაში გადის ქაღალდი. ეს კი როგორც თქვენ იცით, ძალიან მნიშვნელოვანი არის, თუ ვინმე მარიცით იმასაც გეტყვით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ ეგრეთ წოდებული პარაზიტული რყევები, ასე ვთქვათ, ხელს არ გვიშლიდნენ ზუსტი სროლის. ანუ ლულის გასროლის დროს ლულაში წარმოქმნილი ვიბრაციები რო არ შეეხოს კონდახს და ციტიბჟირს და არ გამოიწვიოს ამ ვიბრაციის არევა და დისბალანსი, ასე ვთქვათ, ამპლიტუდის სწორი რხევით დაასრულოს ლულამ
თავისი ვიბრაციას პარაზიტული. ვარმინტის ლულა რომ შევადაროთ, აი ხა ჩვეულებრივი სანადირო ლულა არის ის უკვე დამსუბუქებული, ასე რომ ვთქვათ. იძლევა თუ არა სხვაობას გასროლაში. აი რატომ ის და მაინც გასროლაში თუ სიზუსტეში? სიზუსტეში, ბოდიში. სიზუსტეში იძლევა სხვაობას, მაგრამ ეს ეხება როცა განსაკუთრებულად შორტ დისტანციებზე აკეთებ გასროლას. ახლა მანძილში ესეთი სხვაობა არ იქნება. უბრალოდ ის სანადირო ვარიანტი ტიკა 3-ისა ეს სანადირო ვარიანტი. ვარმინტი არა, სანადირო ვარიანტი მაქსიმალურად დამსუბუქებული ლულაა და დაბალპროფილიანია და თან პლუს ღარები აქვს ლულას დატოვებული სიმყარის შესანარჩუნებლად. ვიბრაციას რო უსათი პარაზიტულ ყევას რო გაუმკლავდეს. მე შემთხვევაში რა იცი რომ ერთჭრილები იყო გაკეთებული დამსუბუქების მიზნით. ორი ვარიანტი აქვს. პარალელურად ესე იგი ვიბრაციაზეც მოქმედებს. რა თქმა უნდა. დამატებითი ღარებია, რომლებიც სიმყარეს უზრუნველყოფს რულის ბოლო ნაწილში. ამ შემთხვევაში ეს ქრომირებული ლულა თლიან დუჟანგავი ლულაა და ლულის კედელი ისეთი სქელია, რომ ეს ვიბრაცია დარღვევები მინიმუმამდეა დაყვანილი, მithumetes როცა 308 კალიბრზე გვაქვს საუბარი. რატო შეიქმნა ზოგადად ვარმინტის ლულებით? მოდი ისიც ვთქვათ, მე როგორც ვიცი, ამერიკელებში ძალიან პოპულარული იყო ექსპორტი, ხო? ხო, ვარმინტინგი ქვია ასეთ სპორტს, ვარმინტ ესეთი ცხოველია, მინდორში თავისთვის უწყინარი ცხოველია. მაგრამ გემრიელი როგორც ამერიკელები იძახიან. გემრიელი წასვლაღიერს იქაც სანადირო წასვლა. მაგისი გემრიელი და ცოტა რა ვიცი, არ გამისინჯავს მე და არ ვიცი, მაგრამ ეს ცხოველი ძალიან აწუხებდა ფერმერებს. იმიტომ რომ ისინი ეთხრიდნენ ორმოებს, სადაც ბინადრობდნენ და მე ის საქონელი რომელიც აქ ბოლახობდა, ამ ფეხი ჩაუვარდებოდა და ტყდებოდა. მოკლედ ზარალს აყენებდა ფერმერებს. ნუ რას ლაპარაკობ. და მოითხოვეს მე ფერმერებმა ამ ცხოველის რაღაცნაირად ამოღება ბუნებიდან და შემცირება ჯერ ისროდნენ ჩვეულებრივი შაშხანებით, მე უკვე სპორტად იქცა ეს გართობა ასე ვთქვათ და შეიქმნა ვარმინტ ლულები ესეთი. მოდი ისიც ვთქვათ, რომ საკმაოდ ფრთხილი ცხოველია. კი, ფრთხილია და შორგანძლიდან. ფრთხილი ცხოველია, რომ ახლოს არ მიგიკარებს და გიწევს რაღაცა ძალიან დიდ დისტანციებზე სროლა. და ალბათ ეგეც გახდა მიზეზი, რატომაც დაიწყეს ესეთი სქელი ლულების კეთება. კი ბატონო. და დაარქვეს მერე ვარმინტი, მაინც და მაინც ამ მოდელს. და სპორტს ვარმინტინგი ქვია, ვარმინტინგი. ხო, ეს სქელულები გეტყვი რომ საკმაოდ არაკომფორტული სატარებელია მთაში, ზემოკლებული, იმიტომ რომ წონა აქვს და გარდა ამ წონისა ეს წონა დაბალანსებული არ არის, ანუ ლულის ხარზე სიმძიმის ცენტრი წინ არ გადაწეული არ არის და თუ ავიღებთ ჩვენ იარაღს, ხელში ვიზომთ რომ წინ ეკაჩება იარაღი, მაგრამ შეიძლება ვნახო? არ შეიძლება, მაგრამ ამ შემთხვევაში გაძლევ უფლებას. კი, აშკარად ეგრე არის რა, რომ გიდა მოიგდო ეგრევე წინ გადადის ხალხო, აი თვითონ ხედავთ კიდევაც, რომ თითქოს კონდახის ზევით ადის. ეს არ არის, ასე ვთქვათ, სწრაფი რეაგირების იარაღი რა. ეს არის ჩაჯდომით და ძალიან დიდი მოთმენით გასასრული იარაღი. კარგი, ძალიან საინტერესო ვერსია არის და საკმაოდ ზუსტი არის მე რამდენადაც ვიცი. კი ბატონო, სხვადასხვა სამოდელებს ყიდულობენ და მე ეცვლებათ კონდახი და მე უკვე ასეთი ტიპის კონდახი როგორც S20 აქვს. ამაზე მაგ ტიპის კონდახი დგება და უკვე შედარებით უფრო დაბალანსებული და უფრო კარგი ვარიანტი ხდება ხოლმე. ანუ სპორტული ხდება ფაქტიურად მე იარაღიც რა. ეს სანადირო ვარიანტია, მაქსიმალურად სუბუქი რო იყოს ლურის ხარზე, ლური რომ ძიმია, კონდახი დააყენეს ცოტა ესეთი თხელი რო სათარებლად არ იყოს რთული. და გარდა ამისა, ამაზე ეს სოშკებზე, ესეთ ბალიშებიდან ხდება მის გასროლა, ჯახორული მხრიდან და ეს არის საკეთებს. კონდუქტიკური მოწყობილობა დაგჭირდება აუცილებლად, იმიტომ რომ სამეზდე მოწყობილობები ამ შემთხვევაში არ აქვს. მაქვს სასიამოვნო სიახლე ჩვენი არხის ერთგული მაყურებლებისათვის, მონადირეებისათვის და არა მარტო თქვენთვის. პრემიუმ ხარისხის ძაღლის საკვები იტალიიდან, ტოპ პრემიუმ. უკვე საქართველოშია. სუპერ ფასად. შეარჩიეთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი პროდუქტი Happy Pet G-ზე, შეიყვანეთ პრომოკოდი მარლენი და მიიღეთ ფასდაკლება. ან დარეკეთ ნომერზე 206 09 და გამოიყენეთ პრომოკოდი Happy Doggy. კვებე სიყვარული. ეს არხი მონადირეებისა. Adventures Live Geo. ხო, და ამას მოკლედ ოპტიკას კიდე რომ დაამაგრებ, გააჩნია რა ოპტიკას დაამაგრებ და შეიძლება 5 კილომდე გამოვიდეს მე საბოლოო ჯამში, რაც სატარებლად რა თქმა უნდა რთულდება რა და ამიტომ მონადირეები ვირჩევთ ხოლმე სუბუქ ვერსიას. მონადირეების უფრო ეს ვერსია, კომპლირებული ვერსია, რომელიც გვიდეს ჩვენ წინ ღარიანელური და გარდა ამისა, გვაქვს ჩვენ დატოვებული ეგრეთ წოდებული ხრახნები, რომელზეც შეგვიძლია
ხმის ჩამხშობი მოწყობილობების მოდერატორი ან რაიმე სხვა მოწყობილება, რომელიც ჩვენ სასმენით ორგანოებს არ დააზიანებს, იმის მორგება. სხვა შორის ძალიან ბევრი ევროპულ ქვეყანაში ეს მოწყობილობები მიღებულია, ჩვეულებრივად ხმარობენ მონადირეები. ირაკლი, ჩამჭერილი კითხვები უნდა მოგაყარო ახლა 3 ცალი. ბატონო, თუ არა შემდგომს გამოვაყოლებ, ხო? დიახ. პირველ რიგში ამი არაღის ფასი, მერე ამისი და მერე ეს 20-ის. გაჭერი ახლა მაგ. გავჭერით. ფასები გვინდა ხალხო. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. ხო და მოკლედ ირაკლი ჩავჭერით ფასში ხო როგორც ყოველთვის ფასებში ვიჭრები ხოლმე, იმიტომ რომ არ მახსოვს ფასები. მაგრამ მეგობრები მოგვეხმარნენ და გვითხრეს მოკლედ ამი არაღების ზუსტი ფასი ამ მაღაზიაში და მოგდი გავაჟღეროთ. ეს 20-ის ფასი რა გვაქვს? 6630 ლარი. 6630 ლარია. საკო S20. საკო S20. კი ბატონო და ტიკას ფასები? ტიკა ვარმინტი. T3X ვარმინტი არის 5900 ლარი. და კამუფლირებული ტიკა T3X ესეც სანადირო ვერსია 4999 ლარი. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი იმისათვის რომ მოგვეცი საშუალება ახლოდან დაგვანახე ეს იარაღები და თქვენს ძალიან დიდ მადლობას გიხდით ხალხო, იმიტომ რომ თქვენ ითხოვდით ამ ტიკების განხილვას, საკოების განხილვას, ზოგადად მიმოხილვას. ეს განხილვა არ არის ესეთი დეტალური, რა თქმა უნდა, ეს არის მიმოხილვა იმისათვის რომ უბრალოდ იცოდეთ მაღაზიაში რა იარაღები არსებობს და რა ფასებში. გამოიწერეთ არხი, იყავით ჩვენთან და რა ვიცი, ერთად მე მგონი კარგია. ვიყოთ ერთობით, თან გავერთობით. ჩვენი არხის მხარდამჭერები